ქართულმა ციხესოფელმა მუცომ ევროპის 134 ქვეყნის ისტორიულ ძეგლს აჯობა და 159 განაცხადიდან 11 საუკეთესოთა შორის აღმოჩნდა. მუცოს რეაბილიტაციის პროექტმა ევროპული მემკვიდრეობის პრიზი ევროპა ნოსტრას ჯილდო მოიპოვა. წლის საუკეთესო კონსერვაციის პროექტის ჯილდოს მინიჭებისას კონკურსის ჟიურიმ აღნიშნა, რომ მუცოს რეაბილიტაციის პროექტი ეხმიანება მთის თემების დეპოპულაციის პრობლემას, გამოწვევას, რომლის წინაშეც მთელი ევროპა დგას. ევროპული მემკვიდრეობის ჯილდოს გამარჯვებულთა დაჯილდოვების ცერემონია მიმდინარე წლის 29 ოქტომბერს პარიზში ევროპული მემკვიდრეობის კონგრესის პარკლებში გაიმართება. მაგრამ მუცო კიდევ ერთი პრიზისთვის იბრძვის. დაჯილდოვების დღეს გაიმართება ორი ჯილდოს გადაცემა. ეს არის კონკურსის გარეშე პრიზი და საზოგადოების რჩეულის გრან-პრი. როგორ აღიარა ევროპამ პატარა ქართული ციხესოფელი 11 საუკეთესოთა შორის, დეტალებს ნიკა ანთიძე, კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს დირექტორი მოგვიყვება, რომელიც უკვე სტუდიაში შემოგვიერთდა. ძალიან მაგარი ამბავია. დასაგებიდან ეს მეორე ადგილზეა უკვე. დილანძიდობისა. პირველ რიგში თქვენ და ჩვენს ქვეყანას მოვლოცავ ამ წარმატებას, რომ 134 გზელთა შორის უკვე მე 11 ულში გავედით და მეორე ადგილზე ვართ, როგორც გადავამოწმეთ. სანამ გადავალთ დეტალებს და ვისაუბრებთ ამ ყოლაფერზე, მინდა რომ აყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენოთ, როგორ უნდა მისცეს ხმა ციხესიმაგრე, ციხესოფელ მუცოს იმისთვის, რომ მივიღოთ საზოგადოების რჩეული ეს პრიზი, ხო? მოკლედ, შევდივართ ვებ გვერდზე vote.europanostra.org და აქ ხედავთ ჩამონათვალს, რომელსაც ახლა თქვენ ეკრანზე ხედავთ. პირველი არის საფრანგეთის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი და მეორე არის უკვე მუცო, რომელსაც შეგვიძლია რომ ხმა მივცეთ. მარჯვენა მხარეს არის ღილაკი vote, ვაჭერთ ამ ღილაკს და შესაბამისად უკვე თქვენ უკვე მიეცით ხმა. ჩვენ უკვე მივეცით ხმა. არა, არ მივეცით ხმა. ჯერ არ მივიცით. შემდგომ უნდა მონაცემებს ითხოვ. არა, შემდგომ სხვა ძეგლებსაც კიდე ორი ძეგლი უნდა აღიქვა. ეს იყო პირველ ტურში, თუ სწორად მახსოვს. სამ ძეგლს ვარჩევთ. სამ ძეგლს ვაღოთ, პირველი აუცილებლად უნდა იყოს მუცო, შემდგომ სხვა თქვენ რომელიც მოგეწონებათ. მე რეავსებთ საკუთარ მონაცემებს, უთითებთ ელექტრონულ მისამართს, მოდის ელექტრონულ მისამართზე დადასტურება, რომ ნამდვილად თქვენ მიეცით, იქაც უდასტურებთ, რომ ნამდვილად თქვენ მიეცით, ანუ ელექტრონული მისამართით და შემდგომ მოგდით რა თქვენი ხმა მიღებულია. კარგი, უცებ მოდი გავიაროთ ხო ეს პროცედურებით. მეორე ავარჩი რომ ნიდერლანდებს მივცე, წმინდა ბავოს ტაძარს და მესამე იყოს მოდი პოლონეთი. ჩვენ მეგობარი ქვეყანა. არა, ეს მისი კენჭი. არა, თქვენ არ გითხეთ, ჩვენ ჩემი. აა, მე მგონა ჩვენი გადაცემის სახელით აკეთებდი ამას, ხო? და შემდეგ უკვე როგორც ბატონმა ნიკამ აღნიშნა, უკვე როდესაც სამ ძეგს მოვნიშნავთ, პირველი აუცილებლად უნდა იყოს მუცო, იმისთვის რომ მივიღოთ მთავარი ხმა, ანუ სამი ქულა დაახლოებით ესე განანაწილდება, ხო? შემდეგ უკვე გვაძლევს აქ გრაფებს, სადაც წერია სახელი და გვარი უნდა ჩავწეროთ, ქვეყანა უნდა ჩავწეროთ, ელექტრონული მისამართი, შემდეგ დავადასტუროთ ეს ელექტრონული მისამართი, ნუ კომენტარის თუ გინდათ გააკეთეთ და ბოლოსში აი აქ უნდა აღვნიშნოთ, რომ ჩვენ ყველაფერი წავიკითხეთ, გავეცანითა თანახმავართ, რომ მოკლედ ჩვენი ხმა გაიგზავნოს. მე ბუნებრივია შესაბამის დარჩავწერ ამას პირდაპირ და ჩემს მონაცემებს, თუმცა სანამ ვისაუბრებთ აუცილებლად შევავს. არ არის დამღველი პროცედურები, სულ რაღაც 2 წუთი ჭირდება. ორი წუთი ყველა უნდა გამოყოთ ამის ხელ, ასე ვთქვათ, შოქში ჩააგდო ერთი პირი დარჩა. მე ერთი პირი დარჩა. ერთი ადამიანი ერთხელ აძლევს უფრო ნაკლები, რა თქმა უნდა. აა, კი ბატონ, რო გადავიდეთ უშუალოდ დეტალებზე, საუბრისას ყურში მომხდა დეპოპულაციის პრობლემა, რომელზეც ისაუბრა გოდერძიმ თავში. მაყურებელს უკვე თუ ამავხსნათ, რას ნიშნავს ეს პრობლემა და როგორ უნდა დავძლიოთ? ნუ, ამ წლების განმავლობაში ყველამ კარგად იცის, რომ სოფელი და განსაკუთრებით მთიანი რეგიონები ძალიან აქტიურად განიცდიდნენ მიგრაციას, სოფლები იცლებოდა და ამის არაერთი მაგალითი გვაქვს მთაში. შესაბამისად, ზუსტად ციხესოფელი მუცოს აღდგენის იდეაც დასაწყისშივე ეს იყო, რომ მაქსიმალურად ხელი შეგვეწყო ამ სოფელში გაზრდილ ძალიან ბევრი ადამიანი დღეს ცოცხალია, ვინც ამ სოფელში გაიზარდა. ანუ ვინც ამ სოფელთან კავშირი, ვისაც ამ სოფელთან კავშირი ჰქონდა. და შესაბამისად ის ერთი ადამიანი იყო ჩვენი мотиваცია, ვინც იქ ცხოვრობდა, ნუგზარ დაიაური, რომლის ასე ვთქვათ, შთაგონებითაც დაიწყეთ რეაბილიტაცია. და შთაგონება რაში მდგომარეობდა? რომ მისი პირადი განცხადება, მისი პირადი აჟიტირება იყო ის, რომ თუ აღდგება, დარწმუნებული ვარ, რომ ჩემი ბიძაშვილები, ჩემი ნაცნობები აუცილებლად დაბრუნდებიან. და რა თქმა უნდა, დაახლოებით რამდენ ადამიანზეა საუბარი? იცით რა არის, დაახლოებით სავარაუდოდ ერთი 10 ოჯახზე არის საუბარი, 10 ოჯახი შესაძლებელია დაბრუნდეს, მაგრამ სამი უკვე დაბრუნდა, რაც მნიშვნელოვანია. სამი ოჯახი, რომელიც მუდმივად
ცხოვრობს მუცოში. როდესაც ერთი ცხოვრება თვითონ ინფრასტრუქტურულად, როდესაც უკვე დანარჩენ შვიცაც შეეძლება დაბრუნება. იცით რა არის, თვითონ მოდით ესე ჩამოვყალიბდეთ და ეს არის თვითონ ციხესოფელში ცხოვრება ადგილობრივისთვის ძალიან რთული იქნება. ამიტომ ინფრასტრუქტურულ ნაწილზე ჩვენ რომელსაც მუშაობთ და უკვე შექმნილია გარკვეული ინფრასტრუქტურა, დღესაც შეუძლიათ იმ ადამიანებს დაბრუნდნენ და თავიანთი შემდგომი ინფრასტრუქტურული ინფრასტრუქტურა ითვალისწინეს პირველი ჩვენ შევქმნით მუზეუმ-ნაკრძალი და ეს ადამიანები აი ზუსტად ეს იყო მნიშვნელოვანი გარდა რეაბილიტაციისა ჩვენ შევქმნით ადმინისტრაციული ერთეული სადაც დავასაქმეთ იქაურები და დღეს სახელმწიფო მათ ხელფას უხდის რომ მოუვარონ მუცოს როგორც ციხესოფელს როგორც მუზეუმს. ამიტომ ჩვენი სურვილი არისო დანარჩენებიც მათი ნაცნობი ეს იცით ორი გვარის არის დაეურების და შეტეკაურების. სურვილი არის რომ დაბრუნდნენ, იმიტომ რომ ყველანაირი ხელშეწყობა მათ ელექტროენერგია არსებობს. გზაზე უკვე მუშაობა მიმდინარეობს, ვინც ამ ზაფხულს დამყოფი იქნება ჩატილისკენ, გზის რეაბილიტაცია მიმდინარეობს და მუცოში ჩვენ გვახსოვს საკმაოდ რთული გზა იყო და სახიფათოც. ეხლა მზადდება, აი მე შატილამდე ძალიან ნადვილად ჩავედი. თვითონ მუცოს ბოლო წერტილამდე საფეხმავლო ბილიკიც გაკეთდება. აუცილებლად, ოღონდ იმ მაქსიმალურად მინიმალური ჩარევით, რომ იერსახი არ შეიცვალოს. იყოს უსაფრთხო მოაჯირებით, ხელმოსაკიდებით და ჩვენ ასევე ვფიქრობ ზუსტად ციხესოფლის მოპირდაპირე მხარეს არის ადგილი, სადაც შესაძლებელია მომავალ წელს დაიწყოს ინფრასტრუქტურის განვითარება, რაც გულისხმობთ, რომ შეზღუდული შესაძლებლობების ადამიანებისთვის მოხდეს დამატებითი, ასე ვთქვათ, მექანიზმები ტრანსპორტირება იმ მოპირდაპირე მხარეს მთაზე, რათა მუცო ძალიან ადვილად იყოს აღქმადი და ის ადამიანები, ვინც იქ ჩავლენ, ვისაც ფიზიკურად არ შეუძლიათ მუცოზე ასვლა, ეს მერწმუნეთ ჯანმრთელ ადამიანსაც უჭირს. იმენად რთულია, რომ იმ ადამიანებმა ასე ვთქვათ, ნახონ თავისი თვალით ამ სოფლის სიდიადე. იმიტომ რომ ქვემოთ ინფრასტრუქტურიდან მუცო როგორც ასე ვთქვათ, მისი ძლაური ციხესოფლის ნაგებობა არ ჩანს თვითონ ქვედა ნაწილიდან. ამიტომ ვფიქრობთ, რომ მისი მოპირდაპირე მხრიდან ბატონო დიკა, აი სოფლიოს თვალით რომ შევხედოთ ახლა ამ ჩვენს მართლა მარგალიტს და ულამაზეს ისტორიულ ძეგლს. ზოგადად ახლა არ ვიცი დამეთახმებიან თუ არა ჩემი მეგობრები, ჩემთვის ახლა ისტორიული ძეგლების შეჯიბრი ცოტა უცნაური რაღაცაა ხო, რომ ერთმა ძეგმა უნდა აჯობოს მეორე ძეგლს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი მონაპოვარი, ეს მარტო ქართული არ არის ხო, ეს სოფლიოს ეკუთვნის, მუცო ეს ისეთი დონის ისტორიული ძეგლია. რის მიხედვით შეარჩიეს და 11-ში როგორ მოხდა, აი რა პრინციპით იყო შეარჩენილი? ჩვენი, ანუ თქვენ ნანახი გაქვთ ნომინაციის ფაილი, ანუ გამარჯვების ფაილი, იქ როგორც ერთ-ერთი მთავარი დეპოპულაციის თემა, რომ ასე ვთქვათ, მოსახლეობამ დაიწყო უკან დაბრუნება, ერთი მოსახლეც უკვე უკან დაბრუნება და შედეგია და მეორე ურთულესი სარესტავრაციო პროცესი. ურთულესი სარესტავრაციო პროცესი, მე წეღან აღვნიშნე, რომ დღეს ჯანმრთელ ადამიანსაც უჭირს იქ ასვლა მოსანახულებლად, ვიზიტით და ამ დროს მისი რესტავრაცია, ხედავთ თქვენ ახლა ფოტოსურათები გადის, რა დღეში იყო და დღეს რა მდგომარეობაშია. მისი რესტავრაცია აბსოლუტურად ყველა იმ მეთოდოლოგიის დაცვით, რაც თავის დროზე ძეგლისთვის იყო, ანუ როგორც შენდებოდა ეს სოფელი. ასე რომ აი ეს ორი მთავარი პრინციპი არის, რითვით ფიქრობ რომ შეირჩა, იმიტომ რომ ზუსტი ასე ვთქვათ, მითითებები ზუსტად ამ ორ კონკრეტულ ასე მიმართულებაზეა ამ ნომინაციის ფაილში. აი ამ ნომინაციაში მუცოს უშუალო კონკურენტები ვინ იყო? უშუალოდ აი ამ ნომინაციაზე. იცით რა არის, ანდესე პირდაპირ არ ჩანს, იმიტომ რომ ამ მსგავსი პროექტი იქ არისო, წარგენილი. მსგავსი პროექტი, ანუ მიახლოებითი მსგავსი პროექტი, რომ თილის ციხე სოფელი ურთულეს რელიეფზე და დეპოპულაციის ასე ვთქვათ, თემისთვის ესეთი არ ყოფილა. ამიტომ იყო. თორე ტაძრები არის, ხო? ტაძრებია, საკმაოდ ტაძრები არის მოძრავი ძეგლების ასე ვთქვათ, ტურინის სუდარას რესტავრაცია მაგალითად და ასე შემდეგ და ამიტომ ეს იყო განსაკუთრებით გამორჩეული და მე როგორც ასე ვთქვათ, ვიცი ხო იყვნენ ნომინაცია ასე ვთქვათ, წარმომადგენლები ჩამოსული, როდესაც საუბრობდნენ ჟიურის წევრები იყვნენ აღფრთოვანებული საერთოდ ამ ნომინაციის წარდგენითაც კი, რომ ეს ნომინაცია იყო წარდგენილი
ჩვენი მხრიდან. თუ გავიმარჯოთ ოქტომბერში და ასე ვთქვათ, საზოგადოების რჩეულები გავხდით, რა სიტუაციებს ჯილდო რა არის? უკვე გავიმარჯვეთ, მოდით ესე ვიტყვით, იმიტომ რომ 159 პროექტში 11 გამარჯვებული, ეს უკვე თავარი გამარჯვებული ვარ. თუმცა მაქსიმუმისკენ მაინც მივუწევთ. მეორე ეს არის საზოგადოების რჩეული, რომელიც 15 სექტემბერს მთავრდება ხმის მიცემის პროცედურები და 29 ოქტომბერს იქნება მისი გამოცხადება გრან-პრისთან ერთად. და გრან-პრი, რომელიც ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანია, 7 ირჩევა თუ არ ვწდები ამ 11-დან გრან-პრის პრობელი. რას მივიღებთ? პირველი ის, რომ ძალიან მიზერული, მაგრამ ძალიან საამაყო ფინანსური ასე ვთქვათ ჯილდო არის 10000 ევრო არის გამარჯვებულზე და მეორე უკვე ცნობადია ამ 11 სიაში მოხვედრით და განსაკუთრებით ცნობადი ხდება, იმიტომ რომ ევროპა ნოსტრას ასე ვთქვათ პრეზიდენტი, საპატიო პრეზიდენტი პლასიდო დომინგო გადასცემს ამ ჯილდოს მხარეს, ანუ ჩვენ თუ ეს რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ეხა პლასიდო დომინგო, რომელიც გაძლევს ჯილდოს და ეს ამას მთელი მსოფლიო უყურებს, მე ვფიქრობ, შანსი გაქვს, როცა ჯილდოს გაგხვდები, იქვე დაპატიჟო მუცოში. აი ამ დროისთვის ბოდიშოთ, ამ დროისთვის მზად იქნება უკვე მუცო, რომ იყოს ტურისტების ასეთი ნაკადი. დღეს უკვე გარკვეული წილად მზად არის, უბრალოდ არის საივილირო საქმიანობა დარჩენილი, ტერიტორიის მოწესრიგება, ზედა კოშკის ბოლომდე დასრულება. აქ ძალიან ბევრი სირთულე რატომ არის? პირველი ის, რომ მშრალი წყობით ნაგები სოფელია და მშრალი წყობით ამ მასალით ერთიანად აგება ნაგებობების, განსაკუთრებით მაღალი ნაგებობის არარეკომენდირებულია, იმიტომ რომ ამ ქვას ახასიათებს დრეკადობა და ეს ეტაპობრივად და პერიოდულად უნდა ააგო, რომ არ მოხდეს ფატალური შედეგი, ანუ არ გაიბზაროს ქვა და არ დაინგრეს. ამიტომ გარკვეული სამუშაოები კიდე ბოლომდე გვაქვს მისაყვანი, მაგრამ ძირითადი ციხე სოფელი ხედავთ, რომ დასრულებული, ამაზე ახლა ფოტოც გადის, ამაზე უკეთეს გომარეობაშია უკვე. ვფიქრობთ, რომ 2021 წელი იქნება ინფრასტრუქტურის დასრულებიანად. 2021 წელს ინფრასტრუქტურას დასრულდება ქვემოთა ნაწილი, სადაც უკვე ვიზიტორებს არამარტო სოფლის, ასე ვთქვათ, სოფელს ექნება ვიზიტორების მიღების შესაძლებლობა, არამედ ინფრასტრუქტურული ნაწილი იქ საპირპარეშოები იქნება საჭირო თუ ვიზიტორთა ცენტრი თუ სხვა. გარდა იმისა, რომ შენობა ნაგებობები დასრულებულია თითქმის, არანაკლებ მნიშვნელოვანია ამბავი, რომელიც მუცოს ისტორიას ხდის ძალიან სევდიანს. ეს არის სამარხები, რომელსაც გარკვეული ტრადიცია ჰქონდა აი ამ დასახლებაში. სამარხებთან დაკავშირებითაც იგეგმება. რა თქმა უნდა, სამარხების გარკვეული ნაწილი, რომელსაც ასე ვთქვათ ვიზიტორები დადიოდნენ, მე უნდა აღვნიშნო, რომ სამწუხაროდ საბედნიეროდ ვიზიტორების რაოდენობისა სამწუხაროდ შედეგებს ვიღებთ ხოლმე ძალიან ცუც, იმიტომ რომ ამ სამარხებზე ზედ დადიოდნენ თავისკალები, გამოქონდათ ამ სამარხებიდან და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, მუზეუმ ნაკრძალის შექმნის მთავარი იდეაც ის იყო, რომ მოუაროს ამ ნაწილს, ასე ვთქვათ, დაკეტილი იყოს, მითითებები მიეცეთ ვიზიტორებს და ის დაზიანებული სამარხები აღდგება. მართლაც ძალიან ესეთი ამაღელვებელი ისტორიები აქვს ერთ-ერთ სამარხში, რომელიც ადვილად მიუწვდომელია, ერთ-ერთი სამარხი. ში აკვანის ნაწილებიც კიდევს დღესაც შემორჩენილი და ძალიან ასეთი მართლა ემოციით დატვირთული ამბავია. ამიტომ განსაკუთრებით გარდა ციხესოფლისა ამ სამარხებსაც განსაკუთრებული მოვლა პატრონობა სჭირდება. ბატონიკა, შეიძლება ეს ჩვენი სანერვიულო არ არის და ჩვენ არ ვფიქრობდეთ ამაზე, მაგრამ მართლა ძალიან მაინტერესებს გულწრფელად. ანუ ის ძეგლები, რომლებიც გამარჯვებულ შორის ვერ მოხვდნენ მთელი მსოფლიოს მასშტაბით, ხო? აი მათ რა ბედიელით? ხო შეიძლება ჩვენც ვერ მოხვედრილიყავით, არა? ანუ მომავალში ეძლევათ მათ საშუალება, რომ დავუშვათ განავითარო. საქართველოდანაც იყო წარდგენა სხვათაშორის. ვერ მოხვდა. აი ძალიან საინტერესო ამ თემაზე რომ ვისაუბროთ, რომელი ძეგლი? ნარიყალას რეაბილიტაცია. მაგრამ აი კიდევ ერთხელ ვამბობ, აქ განსაკუთრებით ევროპა უკვე აქცევს ყურადღებას სხვა მიმართულებებს. ერთია ძეგლის რესტავრაცია და კარგია ყველა ძეგლის რესტავრაცია, მაგრამ შედეგზე, რა შედეგზე ორიენტირებულია ეს არის ყველაზე. რა თქმა უნდა, არც ტურისტები არაკლა და ცნობადობაც არაკლია შესაბამისად. ამიტომ ამ სოფლის და რეაბილიტაციის პროცესიც არ არის ისეთი რთული, როგორიც მუცო იყო. ამიტომ ყველა ამ ძეგლმა განაპირობა, მუცომ განაპირობა, მუცოს მთლიანად იდეამ განაპირობა მისი გამარჯვება. თორემ შესაძლებელია ჩვენს წარგვედგინა სხვა ძეგლები და ეხლა მსჯელობთ მომავალი სეზონისთვის რა წარმოადგენოთ და
ასე ვთქვათ, ცოტა ვფრთხილობთ, რომ ესეთივე შედეგი რო არ დაიდოს, ცოტა გულდასაწყვეტი იქნება. შესაძლებელი იქნება წარდგენა ახლიდან, მაგრამ ვფიქრობ უფრო ისეთი ძეგლები წარვადგინოთ, რომელზეც ასე ვთქვათ, საუკუნეების მანძილზე არაფერი არ ჩატარებულა და ნარიყალაზე მუდამ რაღაც ტარდებოდა და ეხლა მიმდინარეობს რეაბილიტაცია. უნდა გითხოთ აუცილებლად 29 ოქტომბერს თუ კი ვერ მივიღეთ გრან-პრი. ამ შემთხვევაში რაბედიელის მუცოს, იმიტომ რომ ეს კითხვა ცოტა მგონია რომ мотиваცია შეიძლება იყოს ჩვენი მაყურებლისთვის რომ უფრო გავაქტიუდოთ. შევძლებთ რეაბილიტაციას მაინც. რა თქმა უნდა, პირველი ის რომ 29 ოქტომბერს გრან-პრის გამოცხადება, ეს არის სპეციალური ჟიური არჩევს გრან-პრის. ხოლო რაც შეეხება საზოგადოების რჩეულს, ეს ჩვენზეა დამოკიდებული. ანუ გრან-პრის რო ვერ მივიღოთ და საზოგადოების რჩეულიც მივიღოთ, ესაც ძალიან მნიშვნელოვანია. 11 დაჯილდოებულში ნამდვილად ვიქნებით. კი ბატონო. საზოგადოების რჩეულიც უნდა ვიყოთ. ჩვენ მოუწოდოთ მაყურებელს, რომ აუცილებლად იაქტიურეთ 15 სექტემბრამდე, 5 დღეა დარჩენილი და აუცილებლად მიეცით მუცოს. და ბოლო შეკითხვა გადაცემის ჩვენი გადაცემის სტუმრობის შემდეგ სად მიდიხართ? სხვათა შორის მე მინდოდა მე თვითონვე მეთქვა. ესე იგი, მუცოს პროექტმა ძალიან დიდი мотиваცია მოგცა იმისი, რომ დავიწყოთ, ასე ვთქვათ, აქამდე თითქოს და დაუძლეველ მემკვიდრეობაზე ზრუნვა. ეს არის მეგალითურ ძეგლებზე, ახლა მივდივარ აქედან აბულის ციხეზე და ფარავნის ყორღანების გათხრა მიმდინარეობს, ჩვენ დაფინანსებ და აბულის ციხის კვლევა დავიწყეთ. აბულის და შაურის ციხის კვლევა დავიწყეთ და მუცოს პროექტი ატო ახსენეთ. შალი წყობა მუცოს, აბულის ციხეც ოღონდ გაცილებით ადრეული, შალი წყობით არის და გვინდა კონსერვაციის გეგმა მოამზადოთ, არქეოლოგია დაიწყოთ და აქედან პირდაპირ, ასე ვთქვათ, მიოქანები ამ მნიშვნელოვანი ძეგლებისკენ, რომ მეგალითურებსაც ვიწე მეგალითური ძეგლებისთვის ვიწყებთ ყურადღების მიქცევას. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. წარმატებას გისურვებ თქვენ და ჩვენს ქვეყანას, რა თქმა უნდა, იმ ძეგლებს, რომელიც საქართველოსში ასე უხვადა მრავლად გვაქვს. შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, რომ 15 სექტემბრამდე შეუძლია ხმა მისცეს მუცოს ციხე სოფელს იმისთვის, რომ მივიღოთ 29 ოქტომბერს გრან-პრი და რა თქმა უნდა საზოგადოების რჩეული. მე მაინც ორივეზე ვაკეთებ აქ აქცენტს. 5 დღე დაგვჭირს უბრალოდ და უნდა გავაქტიუდოთ ხმა მიეცით მუცოს. ჩვენი სტუმარი იყო კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს დირექტორი ნიკანტ. მე დავამატებ, მე მგონი არამატერიალური სტატუსი უნდა მივანიჭოთ ჩემს სტუმრობებს თქვენთან, იმიტომ რომ ეს ძეგლი და აქცია. დიდი მადლობა, ბატონო ნიკა.